Bu ერთხელ დაგვიხსნეს და ახლა ჰაერში ისევ დაეჯახნენ ჩვენს დამჭერს, რის გამოც დაჯარიმდნენ, მაგრამ ეს ჯარიმა შორსარი 58 მეტრია მეტოქის კარამდე, რა თქმა უნდა. მალაღურაძე რას აპირებს, არ ვიცი, თათბირობენ კარში, ალბათ კიდეზე დაარტყევენ, მაგრამ შეიძლება მაქედანაც კარში დარტყნა, თუ გვინდა რომ მეტოქე 22-ში არ ვითათბირეთ და შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ მოდი შეერკინება ავიღოთ იქიდან, საიდანაც სადაც იმათ ბოლოჯერ ითამაშეს. Და ეს უკვე არის სტუმართა გუნდის ნახევარი 11 წვეტილ ხაზზე ზუსტად, ანუ ჩათვლის მოედნიდან 40 მეტრის დაშორებით. Ну შეერკინებაში უნდა დავჯაბნოთ მეტოქე. Ირაკლი ზირაკაშვილი შემოშურლია. Ого, албат марцхнივი დადგებოდა შველიძის მაგიურად. ზირაკაშვილი უნივერსალია, ნებისმიერ ხარეს შეუძლია დადგომა. დავზარეთ შერკინებაში, ვათრევთ ისინი წამოდგნენ, საჩხელი აქვს ჩვენსკენ გაშველილი ჯარიმა, არ უნდა ვიჩქაროთ, არ გვინდა ეხლა გათამაშება, დავარტყათ, გავიდეთ წინ და მერე ვითამაშოთ ევლორზე. დიახ, აბუშერიძე ზუსტად საჩი აღნიშნა, რომ ვარტყავთ ჯარიმა. სწორა იყო ზედიზე ორი არჩევანი, ერთი რომ ჯარიმის მაგიურად დავიდეთ შერკინება, თან იმათ ნახევარზე და მეორე შერკინებაში მივაწექით, დავიმსახურეთ ჯარიმა და ახლა მალაღურაძე დაარტყავს კარში. მთავარია ისევ დავწინაურდეთ, დავწნადეთ და გავაჩაღოთ თამაში. ისეთ თამაში, რომლითაც მოვიგებთ და მაყურებელსაც გავახარებთ. მალაღურაძე ემზადება ჯარიმის დასარტყმად. ცხრაკულაა დღევანდელ მატჩში მის ანგარიშზე და ვნახოთ ეს ჯარიმა. დაარტყა მალაღურაძემ. დაცდა ბურთი ამერიკელების კარს. ანგარიში არ შეცვლა, 9-11. ვაგებთ ორი ქულით დღევანდელ ტესტ მატჩს ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრებთან. 7:40 გავიდა ტაიმის, მეორე ტაიმის დაწყებიდან, ანუ 57:41. 22 მეტრის ხაზიდან განაახლებენ ჩვენი სტუმრები თამაშს. არა და აშკარად გასატანი პოზიცია იყო ამ მომენტში, 3-3 ქონდა გატანილი და აი 4-4 უნდა გამხდარიყო, მაგრამ აცილა. რა სიზამ ხდება ხოლმე, არაფერი. განაახლეს მათ თავიანთი 22-დან აკეთ დაგვირთხეს, წვეტილთან არის, თვითონვე აიღეს ის ბურთი, რაც არ უნდა დაგვეშვა. გამოათამაშეს აკეთ მარჯვნივ, მერე ცადეს შეგორება ჩვენი ხაზის უკან, 10 ნომერმა მალიფამ თითქოს აიღეს მათაც ბურთი. დიახ, აიღეს და ეხლა 40 მეტრის წვეტილზე არიან, ჩვენი დაცვა არეულია და მათ გამოუვარდათ ბურთი, მაგრამ ჩვენ ჯარიმდებით მიწას. 40 მეტრია კარამდე და რა თქმა უნდა დაარტყავენ. ჩვენ ვერ გაიტანეთ ჯარიმა და ეხლა ისინი დაარტყავენ კარში. სხვაობა ამ მომენტში 2-ა, თუ გაიტანეს გახდება 5. ისევ მეათე ნომერი სტუმართა გუნდის მალიფა დაარტყავს ამ ჯარიმას. დამწმელები დღეს ესენი არიან, ორივე გუნდის 10 ნომრები. ნუ პირველი ტაიმი, პირველი 10 წუთი იყო ჩვენი, დანარჩენი სტუმართა ოპერატესობით წარიმართა. ზაალ მოუგვე გითხრათ იმის შესახებ, თუ როგორი იყო პირველი ტაიმის სტატისტიკა. ბურთს თითქმის 3-ჯერ უფრო მეტი დროით ფლობდნენ ამერიკელები და ეს აისახა კიდეც პირველი ტაიმის ანგარიში. ასევე ჩვენი ამოცანაში უნდა იყოს, რომ ბურთს უნდა მოუფრთხილდეთ მეორე ტაიმში, უნდა შევინარჩუნოთ, არ დავარტყათ ფეხი ხშირად, ვითამაშოთ ახლო-ახლო, გადავალმათ ერთმანეთს ფაზები, წინ წავიწიოთ, მოიპოვოთ ჯარიმი. საქმეთ იოლია, შესაძლებლობა თლათი იოლი არა, მაგრამ ნაკრები ვართ საერთაშორისო, რაც თამაშობთ და ესეთი რამეები უნდა შეგვეცდეთ. მე რა კვირიკაშვილს ხედავ იქ მოედნის კიდეზე, იგი 22 ნომრით ემზადება საქართველოს ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში შემოსასვლელად. ჯერ ჯარიმა აქვს და სარტყმელი ამერიკელებს. გუგუნებს სტადიონი. მრავლად არიან დღეს გულშემატკივრები ბორის პაიჭაზეზე. დაარტყეს, დაარტყა მათმა მეათე ნომერმა და გაიტანა ურთი საქართველოს ნაკრების კარში 14-9. აი ამ ანგარიშით ისევ დაწინაურდა ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები და შეცვლა მოხდება ახლა ჩვენი ეროვნული გუნდის შემადგენლობაში. დანო ორი შეცვლა. კვირიკაშვილი მოედანზეა 22 ნომრით.
Laşa Malagurace გამოცვალეს კვირიკაშვილი დაიკავეს მეგო 10-0-ზე დადგება პირდაპირ ისე როგორც ძინა მატჩში და კარიერაში. დიდ ნაწილში აგერ მეკო ტაქტიკა ბურთი მეტი შეცვლა თითქოს არ არის. ეგ ხაში შეცვლი ყავს 2 და შერკინებაშიც 2. Kida şekilde aşam oyu kanot ki orkin hem satsa vito koleli şuli da çıkan obrat bizine asam karatse. Lekso kugava. Orbozdat kutmeti metrikua kasa uleli. Radyom smedel tam tuis avaz ustep tkomem situasyas. Burti mitzazia. Abu Seridzec dubs gamboitanos rakidan. Aygo mere atsiam agali. Metoki zurtshi gadakida ik. Çatı utan dayışıyor. Singad mı uğrda? Çöni heyrik ne ba? Ya çöni şete var mart gene aptidan. Biri kaşuyli. Şemde maçkaneli ya burti. Ya hirak ne maçkaneli mart gene aptazı. İrualat mı yok? Tuar çöte bir maçı. Burti da ay ormozda metor mete çuki. Zatma onda ayas etim raval perur ne bak çirde başete başı. Onda gamu uyuyken o çöni ptis motamaşeli. Orive strapeli arayan. Rogers maçkaneli. Asebe bu gava da unda şevet sadotrom isini aktivurat çarptot kamaşı. Midoro Marto Şerkin ebit Rogers şans Amerika Şerke bu iştate biz kargat da balansıyla bu gundtan. Pons ase yiyola duver gava Rogers es movakerfet Cina Şabats Kanadis nagrat. Nahod gamu çteba. Stumarta 22-ში tamaşopt. Tek biri kaşırma umal gamçuava tamaşı. Kargiya, droze şey mi yukhanes? Agu irtke sakhe zurgşi. Marti va da artke sakhla. Auçi strapat. Açkan elma guaço da strapat. Tamaşurice. Ormoz da xuti metri karis pir da pir. Oğun çönebi umete soba cinari çer. Çarçenili. Çamo uydine nukar. İse u xazi tut evel marçkli. Irakli natriyaşvili iqo burtit. İsev çöğün iş eteva Abu Seridze şemde maçhaneli. Onda gamovitan ot çaydım. Gamovitana burti şemde datuna şöyle çartos iş etevaşı kartuelevma. Şeç gupe bayiko ozdat metrze burti mizaz yayu nakot isev gokleptisken şey utevd marçki. Ozdat metrük çeva gasavlen. Çoğuma kutikula. Ელოტი თანაბრდება რა თქმა უნდა და წინაც გავა თუ გარცხვა შევაგდო ისევ მაჩხანელი მაგრამ არ ჯარიმა იქნება ურიგო კიდევ ერთი შეტევა ცენტრისკენ გადავიციეთ სტუმართა ნახევარზე ხდება ეს ყველაფერი და ახლა მარჯვნიდან ცდილობთ უკრაპოსოს უყავს კვირიკაშვილი კარგად შეჭრაობით გაძრა შესანიშნავად არის წინარი კარგად გაჭრა 15 მეტრი გრჩება გასავლელი შინებული იყო ახლა კვირიკაშვილის შეტევა. ბურთი ისევ ჩვენია. ამერიკელთა 22-ში ვთამაშობთ. კიდევ ერთი შეტევა დათუნაშვილი ბურთით. აღარჩება ჯერ შორია კიდევ 10 მეტრია გასავლელი, მაგრამ ბძოლით შეიძლება 10 მეტრის გავლა. თუ ახლო-ახლო დავდექით, გაქანებული ავიღეთ ბურთი და ტექნიკა არ გვიმთხუნა. Forward'ები თუნდა ავკინჯოთ მოკლედ ფაზები, რაც ბევრჯერ გაგვიკეთებია. კაჭარავა ათამაშებენ, აი ხლა ასე როცა ჯობია რომ forward-ებმა ითამაშონ. აი ეს შენელებული ბურთია. აბა, ავიტაცეთ, კი მაინც 15 მეტრია გასავლელი კიდე. ნახოთ, სადამდე ეყოფათ მათ ჯანი, ჩვენ მოთმინება. Vaya zars davelodot ara khazze gamovitanit kvirikashvilma kida mshvelieri juari gaaketa magram burti gadagvivarda tsin da mat aiges yaishe mali phada ikit metni arian marchni metni arian tsentris zoneze gavacheret sheperkhden ik vails khonda burti mere svirins ak svirini ake tsamovida sruliad areuli tamashi ari dachvis khazebi areulia chveni dachu areuli aket 4ni arian 3ze magram orkinalebi da mat chkara gaktsevo ar sheuzlia chevacheret tsentris zonezia da Araperi agar muhtemam saçma daustuyla mitumetes mad gamoidat tsin pasi. Amasobashi ik tramva miigo, ai shejakhebis dros machkhanelma. Amouchenmas dakhmarebas. Da gagzeldeba shekhvedra kargad davitsqet meore taimi qol shemtkhovashi. 15 tsutia gasuli meore taimis daqebida da jerjerobit
აი ეს თამაში რომელიც უნდა ვიპოვოთ აუცილებლად ანუ ფასირებული შერკინებასა და ხას შორის ვნახოთ როგორ გამოგვივა ეს ყველაფერი ვაგებთ 9:14-ია ანგარიში ამ წუთისათვის და 6 წუთი გავიდა მატჩის მეორე ტაიმის დაწყებიდან და ახლა დრო ამერიკელებზე მუშაობს მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ რომ სტუმრების მოედნის ნახევარზე ვიყოთ მურთი გურც უნდა გაუფრთხილდეთ მაქსიმალურად აი ეს არის მთავარი ამოცანა რადგანაც ისინი ჩვენი სტუმრები ამერიკელები შეეცდებიან რომ ისევ ხაზით მოიპოვონ უპირატესობა აი ამის საშუალება მათ არ უნდა მიუცეთ რადგანაც ჩვენი გოზირი შერკინება ეს ბოლომდე უნდა გამოიყენოს საქართველოს ნაკრებმა ნახოთ საკმაოდ გაგრძელდა ეს პაუზა როგორც ჩანს მაჩხანელის დაჯახების შემდეგ იქ მეტოქეზე მან ტრავმა მიიღო და და ხაში ისევ შემცვლელი ერთადერთი გაგრჩება ბიზინა სამხარაძე და თუ შემოვა ისევ ფთაზე დადგება ისევე როგორც წინა მატჩში მისთვის უჩვეულო პოზიციაზე მაგრამ წინა მატჩში მან გვიხსნა ზუსტად წამატებულ დროში ზეზე ორი კანადელი რომ დაიჭირა და რა თქმა უნდა ბიზინა სამხარაძე ემზადება მე-20 ნომრით მოედანზე შემოსასვლელად როგორც ჩანს მაჩხანელი ვეღარ გააგრძელებს თამაშს დასანანია ფიზიკურად ძლიერი სწრაფი ფრთის მოთამაშე გამოგვეთიშა მაგრამ არანაკლებად სისწრაფე აქვს ბიზინა სამხარაძესაც 58 წუთზე 20 ნომერი ცვლის 14-ს ეს მეოთხე შეცვლა საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში სკამზე რჩებიან გიორგი ნემსაძე და ვიტო კოლელიშვილი ბიზინა სამხარაძე რუმინეთის ქალაქ კონსტანცას ფარულის მორაგბე მარცხენა გარემარბად იდგება ნუ მისი ამპლუა ნახევარდაცვაში თამაშია 9 ნომერია მისი პოზიცია მაგრამ იძულებულია ახლა დაიკავოს ტრავმირებული მაჩხანელის პოზიცია აქეთ მარცხენა ფრთაზე ამასობაში შერკინებით განახლდება შეხვედრა 18 წუთი იწურება მეორე ტაიმის დაწყებიდან 9:14-ია ანგარიში ვაგებთ ეროვნულ სტადიონზე ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრებთან შერკინება მოვიგეთ და ჯარიმა ჩვენ სასარგებლოთ აი ასე შეუძლია მეკოს დაარტყას ახლა ამანძილიდან მალაგურაძე მოერიდა ერთი ორჯერ დარტყმას კაპიტნის გადასაზღვეთია ჯამში რა შვიზამთ აუ ციკნებ არა კარში არტყავს ეხ მოიტათბირეს და კარში დავარტყოთო იყო 9:11 შეგვეძლო გავსულიყავი წინ 12:11 იმად გაგვიტანეს ჯარიმა გახდა 9:14 იმის მერე შეიცვალა 10 ნომერი თამაში გამოცოცხლა სხვანაირი თამაში დაიწყო მე კოკვირიკაშვილმა ერთი ჩინებული პასი გააკეთა მერე ჩინებული გარო გაჯრა და იქ გააქცევა აი ახლა კარში არტყავს კვირიკაშვილი თქვენს ეკრანზე სტუმრებით სამზადებენ შეცვლას ვნახოთ ჯერ ეს ჯამჯარიმას მივადევნოთ თვალი ეს უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის 47 მეტრი არის კარის ხაზიდან და 14 მეტრია მარცხენა კიდის ხაზიდან. მოედნის ცენტრთან ახლოს სტუმართან ახევარზედებს ბურთი. გამორბენი დაარტყა ძლიერად და ზუსტად. გაიტა 14-14 ისე ორ ქულამდე დაუყოვნეთ ანგარიშში სხვაობა და აი ახლა გარდატეხის მომენტი უნდა დადგეს აუცილებლად. ყოველ შემთხვევაში ამაზე უნდა იფიქრო საქართველოს ნაკრებმა და ის ერთი შეცვლა რომელზეც მე გეუბნებოდით უკვე განხორციელდა მაიკ მაკდონალდი ინგლისის ლიდსის მოთამაშე შემოვიდა მინდორზე თუ ვისნაცვლოთ ამას მოგახსენებთ პირველი ხაზელი არის მაიკ მაკდონალდი გუნდის ვეტერანია 59 კეპი აქვს მოპოვებული ანუ ყველაზე მეტი 38 აქვს ემერიკს და 32 კლევერს გუნდის ვეტერანი და დღეს დაბადების დღეს აქ 30 წლის სრულდება. ამერიკელების მორიგის შეტევა. მცდელობა ყოველ შემთხვევაში მარჯვენა ფლანგზე უპირატესობის მოპოვებისა წარუმატებელი გამოდგა, რადგან დაცვაში, მაგრამ ბურთი ამერიკელებს აქვს, ჩვენ კარგად ვითამაშეთ. ბურთი რამენაირად ბურთი უნდა მოვიგდოთ ხელში და მაქსიმალურად გაუფრთხილდეთ მას, რადგანაც ბურთს არ უნდა ვაძლევდეთ მეტოქეს, რადგანაც ისინი კარნახობენ თამაშის წესებს და ჯარიმა და აბუსერიძეს გაგვიგდებენ მე მგონი 10 წუთით 35 პროფესიული ფოლი იყო დიახ აი ესე დროს არაზრდით არ შეიძლებოდა ასეთი ჯარიმის მიღება ბურთი იყო მიწოზე მეტოქის ფარეზე კარიდან 35 მეტრში
რა თქმა უნდა, სურდა ირაკლის რო ხელი შეეშალა მეტოქის ხანომის